მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. აი ეს ტარო, აი ეს. რამდენიმე დღეზე. 20-26 მაისის აი პერიოდში. 20-დან 26 მაისის ჩათვლით. Ნახოთ აბა ამ დღეებში რა მოხდება 20-დან 26 მაისის ჩათვლით ამ პერიოდში. Რითი იქნება აღსანიშნავი ეს პერიოდი, ნახოთ. Რითი იქნება აღსანიშნავი ეს პერიოდი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ძალიან წაგადგეთ ეს ინფორმაცია, ძალიან დაგეხმაროთ ეს ინფორმაცია. Agrete გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ ეყოთ სრულუფლებიანი წევრები ჩვენს არხზე. Კარგით, ესე იგი, 20-26 მაისის ჩათვლით. Როგორ ხედავს ტარო ამ პერიოდს, ნახოთ. 20-26 მაისის ჩათვლით. Სამყარო გაფრთხილებთ, რომ ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს პერიოდი. Გაფრთხილებთ კიდევაც და თან გიცავთ კიდევაც. Ხო გესმით, აი რაღაცა ისეთი სიტუაცია. Თან გაფრთხილებთ რაღაცა განსაცდელისგან, რაღაცა პრობლემისგან და თან გიცავთ კიდევაც. Აი ნახეთ, ეს გაფრთხილებაა, რომ აი ეს პერიოდი ფრთხილად უნდა გაიაროთ. Იმიტომ რომ ნეგატიური წყალქვეშა დინებები აუცილებლად იქნება ამ პერიოდში, 20-დან 26 მაისის ჩათვლით დღეებში. Da, ეს კიდე სამყაროს შეწევნა. Ან სამყაროს შეწევნა, ან ვიღაცა ადამიანის ხელით გეხმარება სამყარო. Შეიძლება ვიღაცა გაფრთხილებთ რაღაც მოსაოდნელ სიტუაციაზე, ნეგატიურ სიტუაციაზე, რომელიც ეს ადამიანი გიდგათ გვერდით. Რაღაც ესეა. Მოდით ნახოთ აბა თქვენი გონიერება, თქვენი სიფხიზლე აი ამ პერიოდში, 20-დან 26 მაისის ჩათვლით, ნახოთ როგორ ჩანს. Თქვენი სიფხიზლე, თქვენი გონიერება, ნახოთ როგორ გონიერად გაივლით ამ პერიოდს. კი ბატონო. კი ბატონო. Მინდა გითხრათ, რომ ამ ინფორმაციის მიხედვით, აი 20, 21, 22, 23, 24, 25 და 26, ხო, მთელი 7 დღე, ერთი კვირა ფაქტიურად. Ეს ერთი კვირა თქვენ უნდა გაიაროთ ძალიან გაწონასწორებულად, ძალიან ჭკვიანად. Იმდენად რომ მე რომ გადალახავთ აი ამ პერიოდს, ხო? მე იტყვით რომ თეთრ რა იყო ეს. აი ასე უნდა თქვათ, გესმით? იმდენად გონივრულად უნდა მიუდგეთ ამ საკითხს. Თორემ არის შანსი და არის პერსპექტივა რომ აი მომძლავდნენ ნეგატიური ძალები აი ამ დღეებში, 20-დან 26 მაისის ჩათვლით. ხო, აბა ნახოთ ახლა რა მიდის წარსულში. Ramidis წარსულში, აბა შევეკითხოთ ერთი. Ramidis წარსულში. Ramidis წარსულში და შეწევნა. Ხო. Ძალიან ფრთხილად იყავით ფინანსებთან დაკავშირებით. Შეიძლება იყოს ფინანსური გარღვევა, მაგრამ ეს არის დროებითი. რაღაც გამომაფხიზლებელი განსაცდელის წინაშე დადგებით. Ეს არ არის შემაშინებელი ინფორმაცია, ეს არის გამაფრთხილებელი ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რომ შეიძლება ასე მოხდეს. Როცა თქვენ გეცოდინებათ ეს, უფრო ფხიზლად იქნებით და უფრო ფრთხილად იქნებით. Ნახოთ აი ამ დღეებში, 20-26 მაისის დღეებში, 20-დან 26 მაისის ჩათვლით დღეებში. Როგორი ადამიანების გარემოცვაში იქნებით? Აბა ნახოთ, შევეკითხოთ ერთი, როგორი ადამიანების გარემოცვაში იქნებით? 20-დან 26 მაისის ჩათვლით. Როგორი ადამიანების გარემოცვაში იქნებით? Შევეკითხოთ. თქვენ ჩანხართ როგორც კვერთხების დედოფალი. Და აი ეს დღეები თქვენ წარმოიდგინეთ, აი თქვენ როგორი ძლიერი ქალბატონი ხართ, ხო? აი ეს დღეები ისეთი იქნება, რომ თქვენც კი აი თქვენი სანა ძლიერი ქალიც კი ცოტა არ იყოს დაფიქრდება.
Da, ცოტა დასევდიანდება. Ცოტა გაგიჭირდებათ აი ამ დღეების გავლა. Da, როგორ რაღაცა იცით, აი თავს აგატკიებთ პრობლემა. Თავს აგატკიებთ, მაგრამ იცით როგორ რაღაცა, რომ გაივლის ეს ყველაფერი, იცით? Აი როგორც მართლაც თავის ატკიება რომ გაივლის, აი ისე. Გაივლის უვნებლად. Სამყაროს ისეთი შეცემნა გაქვთ. Თქვენი ჭერტხელში, anu inarchunept pozițias, ეს უფრო ეხება კარიერულ წარმატებას. Თქვენ inarchunept რაღაცა პოზიციას, თქვენს წარმატებას, რისი რაც რისვისაც მიგიღწევიათ. Აბა ვნახოთ. Ვნახოთ აი ეს ენერგიები. Დიახ, აი წალქვეშა დინებების შემოტევასთან დაკავშირებით ღვთისშეწევნა გაქვთ. Წალქვეშა დინებები. Იქნება დაბნეულობა. Ei, cit rogor situația, gagi cu irdebat, es rogor gavagete. Ragaza sați în aham de gos gavagete. Și ele baiha vigața se nișnos, este dat cu asrom, es su cu iho. Și ele baiseți jos. Este și ce gneba condet. Es su cu iho, s-o tahnistin. Sfate și oris opila se tișem trova. Rom metru în homeru, es su cu iho, dat cu ni s-au brăt, ai s-o tahnistin, momhtar ambauze. Ვნახოთ ახლა როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან, აბა შევხედოთ. Გამოხვალთ შესანიშნავად. Ტუზის მონეტებია. Ტუზის მონეტები. Გზა ჩანს. Გამოსავალი. Და კიდევ უფრო მეტად მოგებული გამოხვალთ, ვიდრე მანამდე იყავით. Იმიტომ რომ ეს სიტუაცია თქვენ რაღაცას დაგანახებთ. Ragațas mohpens natels. Ehla, modi ceveki, tot energeticul it falsas risit. Ais ertic vira. Oțidan, ozdeuxi mai si chatulit. Energeticul it falsas risit. Rogori energie bitrialeps. Tvens horebași, tvens irguliv. Tven isedat sul energie bisgare moțuașivat. Magram, oțidan, ozdeuxi mai si chatulit. Ragața gansa cu trebuie ხდება თქვენ ირგვლივ და ვნახოთ აბა რა იქნება. Როგორ ხედავს ტარო ამას? Როგორ ხედავს ტარო? Ცეცხლის ელემენტი ამოვიდა. Ეხლა თითქოს გამოიკვეთა, ნახეთ, ეხლა გამოიკვეთა პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობებიც ჩაერთო ამ სიტუაციაში. Კვერთხების მეფე. Კვერთხების მეფე. Ურთიერთობა, რომელიც აი ესეთია, განვითარებადი. Არის კამათიც, არის ხანდახან ტოქსიური ურთიერთობაც, მაგრამ არაფერი ისეთი სირთულე, პირიქით აი ეს ურთიერთობები თქვენ გეხმარებათ, რომ უკეთ გაიცნოთ ერთმანეთი. Სოთეშორის სამყაროს შეწევნაა. Ფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფება თქვენი ეს ურთიერთობა. Ფარველი ანგელოზი ყავთ რაღაცა ისეთი, იცავს ამ ურთიერთობას. Da, minda gitrat rom. Pirovneba, romeis, când schoreba și șemovi, dar rugot saparele mama, gati saparele statusit. Ișele bagahtest, când imeu gled, când imeu renahevari. Ai nahet? Atianis monete biamovita. Da, da, ujaheba igive. Da, da, ujaheba stan ertat, idev ixneba raicit, finansuri arhi. Ragața ahali. Შეიძლება უძრავი ქონების ყიდვა. Შეიძლება რაღაცა ახალი სამსახური, დაწინაურება, ხელფასის მატება, რაღაც ესეც შეიძლება მოხდეს. 20-დან 26 მაისის ჩათვლით. Ან შეიძლება ზუსტად ამ პერიოდში არ ჩაეტიოს და ცოტა იქითკენ გადავიდეს. Უბრალოდ მინიშნებები უკვე გამოჩნდება აი ამ პერიოდში. Უახლოვეს ერთ კვირაში. Ვნახოთ თქვენი კმაყოფილება. Თქვენი კმაყოფილება აი ამ უახლოსი ერთ კვირაში მომხდარი მოვლენებით. Აბა ვნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ უახლოსი ერთ კვირაში მომხდარი მოვლენებით კმაყოფილება. Როგორი კმაყოფილი იქნებით? Ვნახოთ. Თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს, თქვენ სამყაროსის საყვარელი ადამიანი ხართ. Ეს არის კეთილი, მიამიტი, გულუხვი, ქველმოქმედი. Ადამიანი, რომელმაც ნუ ნაკლებად იცი შური, ბოროტება და ბოღმა. Თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი ადამიანი. Ახოთ.
Triumphaluri sula, gamarjoba geloteba, triumphaluri gamarjoba, tkveni nabijebi ikneba, gamartuli, gamarjebuli, ragats tsinsla chans, ragats armateba chans, khedavt, ainaqet. Magram es rogori ragats aitsit, vigatsa gekhmarebat. Svata shoris, ai es tkveni triumphaluri sula, ai es tkveni gamarjoba. Vigats vigatseebshi aghzravs shursats. Shurs, bogmas. Amitom ai avut tot ფრთხილად იყავით. Ვიზედაც ეჯობთ რომ შეიძლება ასე განეწყოს თქვენს მიმართ ხო? პატივი ეცით. Ყურადღება გამოიჩინეთ მის მიმართ რომ ჩაახშოთ ეს შური და ბოღმა მასში და კეთილად რომ დადგეს თქვენს მიმართ, იმიტომ რომ შური და ბოღმა და შურისება ძალიან ცუდი ენერგიებია. თქვენ გელოდებათ წარმატება, განვითარებადი. Განვითარებადი. Თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ვითარდება. Სწავლობს, რაღაცა პროფესიულ ცოდნას, როგორ გითხრათ, ეუფლება, ხო, რაღაცა ესეთი. Აი, ნახეთ თქვენი აქტივობა. Თქვენი აქტივობა ჩანს, ათიანის კვერთხები, რამხელა ენერგია. Რამხელა ენერგიას ხარჯავთ წელში გადაწყვეტამდე. Და შედეგი, შედეგი ვნახოთ აბა თქვენი წარმატების შედეგი. Upro meti gindat. Harmonizireba chans, nakhet, tkveni tsarmatebis. Tsarmatebuli iknebit kai khans. Tkven gagimartebt, ai tkveni ojakhi, tkveni momavlis ojakhi ase chans. Tkveni momavali ojakhi. Survilis miqzeva, harmonizireba, simqudrove. Da uganari tazarits. Tazarits da kargi ikneba tu tazarshi sheivlit da santelsat daantebt. Gamokhatet tkveni madlireba, mshveniri informatsia iqo, minda gitkhrat. Gamokhatet tkveni madlireba, videos kvemot da like-et, da atskapet. Madlireba autsilebelia taros mimart. Tkventvis, chemtvisats, rogorc samotivatsio da taros arkhis tsarmateba ganvitarebistvis. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343 ვიმეორებ 599 577 343 დამირეკეთ ამი მესიჯით დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში სადაც გნებავთ რომელი აპლიკაციაც გაქვთ Minda gisurot jamrtveloba, bednierebă, kargat qopna da ghtvis shetsevna khonodet. Momovel shekhvedramde.